საუმში დომის ირაკლი მინდა რომ აუდიტოროს უთხრა თქვენმა კოალიციამ პარტიამ შეიცვალა სახელი ხომ ახლა ქვიათ ძლიერი საქართველო ლელო ხალხისთვის თავისუფლების სასუნთქ წარგადგინოთ ხოლმე ამერიდან თუმცა ლელოსთან ასოცირდებით ვინაიდან მისი გენერალური მდივანი ხართ მოდით პირველ რიგში საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ თქვენი მოლოდინის შესახებ რა შეიძლება მოხდეს ხვალ ზეგ მაზეგ საბოლოო დასკვნის სახით რა შეიძლება თქვას საკონსტიტუციო პლენუმმა რუსულ კანონზე მოგესალმებით. საკონსტიტუციო სასამართლოში მოლოდინები არც ისე პოზიტიურია, იმიტომ რომ გვესმის ხელისუფლების გავლენა საკონსტიტუციო სასამართლოს რიგ მოსამართლეებზე და ის გადაწყვეტილებები, რომლებიც აქამდე გვინახავს, არც ისე იმედიანად შეიძლება ახდენდეს გავლენას რუსული კანონის განხილვაზე, რომლის გასაჩივრების თანაავტორებიც ჩვენც და ჩვენი პოლიტიკური პლატფორმა ძლიერ საქართველოს გახლავთ. საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს ხვალ ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოში დაიცავს ორი ძალიან კვალიფიციური დეპუტატი, ერთი თამუნა კორძაია და მეორე ჩვენი წარმომადგენელი ანა ნაცვლიშვილი. საქართველოს მოქალაქეების სახელით ისინი იქნებიან წარმოდგენილები და სამართლებრივი არგუმენტაციით, მათ შორის კონსტიტუციასთან შეუსაბამობის არგუმენტაცია, რაც ახლავს რუსულ კანონს, ეს ყველაფერი იქნება წარდგენილი. დარწმუნებული ვარ, რომ არგუმენტები არის ჩვენს მხარეს, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლო დღეს უფრო პოლიტიკურ ორგანოდ იქცა, სადაც გვინახავს ჩვენ არაერთი სრულიად გასაგები, რაციონალური, ჭიდილი კონსტიტუციურობასა და არაკონსტიტუციურობას შორის, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება მაინც სხვაგვარად იქნა გამოტანილი. არ გვაქვს განსაკუთრებული მოლოდინი, მაგრამ მონაწილეობთ და რატომ მონაწილეობთ, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს მოქალაქეებს ვაჩვენოთ, რომ ყველა სამართლებრივი გზა იქნა გამოყენებული იმისთვის, რომ მიგვერწია სიმართლისთვის და სამართლიანობისთვის. დაგვემტკიცებინა მოქალაქეებს და ყველა ეს განხილვა, რომელიც რუსული კანონის ანტიკონსტიტუციურობას, დემოკრატიულობას, პრორუსულობას მიემართება, არის დამატებით შესაძლებლობა, რომ მოქალაქეებს ერთი გავახსენოთ, უთხრათ, აუხსნათ და მეორე მხარეს ქართული ოცნების სრულად არაადეკვატური არგუმენტები დამატებით შესაძლებლობა, რომ რაღაცა ზღვარი ისევ და ისევ გავალოთ, ისევ კაფიო გახდეს ეს ზღვარი და ეს გადავთარგმნოთ უკვე ცვლილებების აუცილებლობაში, რომელიც 26 ოქტომბერთან და არჩევნებთან არის დაკავშირებული. ამიტომ მონაწილეობთ სწორედ, რომ ეს მცდელობა ნებისმიერი სამართლებრივი ეტაპის გავლილი ხო, რუსული კანონის ფონზე მიდის საარჩევნო კამპანია. თქვენ ნახეთ თქვენი მთავარი ოპონენტის ივანიშვილის გზავნილები. მათ შორის ყველაზე აქტუალური დღეს არის გზავნილი, რომელიც ეხება მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგად გამოცხადებას. ერთ მნიშვნელოვანი პასუხია საპატრიარქოსგან. თქვენ როგორ აფასებთ თქვენი კოალიცია ამ ცდელობას საპატრიარქოს გავლენის ქვეშ მოქცევის? საპატრიარქოსთან არის ბევრი კითხვა, ბევრი საყვედური, ბევრი კრიტიკა, თუმცა ეს კიდევ ის მოდელია, რომელიც ივანიშვილის ინტერესშია და არა თქვა იგივე მრევლის მართმადიდებლობის. რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას ბოლო პერიოდში აღარ დარჩა არანაირი სასაუბრო სოციალურ საკითხებზე, საზოგადოებრივ რეალურ საჭიროებებზე და დაკავებულია გამოგონილი პოლიტიკური დღესასწრების შექმნიდან. იქ გამოგონილი ზღაპრების და დაპირებების სახით ცდილობს, რომ მოქალაქეები გადაიყვანოს არარაციონალურ განხილვების ჭრილში. ამის ერთ-ერთი მაჩვენებელია საპატრიარქოს შეთავაზება საქართველოში მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შესახებ, რასაც თავადვე უარყოფს საპატრიარქო, იმიტომ რომ სწორად იაზრებს და იზიარებს ძალიან მარტივ პრინციპს. დღეს საქართველოს სახელმწიფოსა და საპატრიარქოს შორის, საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის, არ საპატრიარქოს შორის, მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის არსებობს კონკორდატი, რომელიც არის კონსტიტუციური შეთანხმება, რომელიც კონსტიტუციის ნაწილია და სამართლებრივ იერარქიაში, სამართლებრივი აქტების იერარქიაში არის მაგალითად საერთაშორისო ხელშეკრულებებზე ბევრად მაღლა მდგომი სამართლებრივი აქტი, რომელსაც ხელს აწერს საქართველოს სახელმწიფოს მაგალითად თუნდაც ევროკავშირთან გაერთიანებულ, მასზე მაღლა მდგომი დოკუმენტია კონსტიტუცია ის ნაწილი და დღეს ბიძინა ივანიშვილს უნდა გადაწყვეტილი აქვს ის, რომ ბევრად უფრო სხვა ტიპის პოლიტიკური ინტერვენცია გააკეთოს საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიაში და დაიმორჩილოს ის. დღეს მოვისმინე გიორგი ზვიადაძის პროტოპრესვიტერის განცხადება, სადაც ძალიან სწორად აღნიშნავს და ამბობს, რომ თუ გამოცხადდება მართლმადიდებლობა საქართველოს სახელმწიფო რელიგიად, ეს ნიშნავს, რომ დამოუკიდებლობაზე უარი უნდა თქვას საქართველოს
ხოს ეკლესიამ დამოუკიდებლობა და ურთიერთდამოკიდებულება უნდა გაჩნდეს, ურთიერთ კონტროლი უნდა გაჩნდეს. ბიზნესმენებში სწორედ ეს უნდა. ერთადერთი სიმცე, სადაც ბოლომდე ვერ არის შესული, შესულია ნაწილობრივ, უნდა ითქვას, მაგრამ ბოლომდე ვერ არის შესული, არის საპატრიარქო და უნდა კონტროლის აღება, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფოებრივი ინსტიტუცია, სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ინსტიტუცია, დაწყებული მაგალითად პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომელიც ბოლო ერთ-ერთ ფორპოსტად იქცა, რომელიც ვერ აიღო ბიძინა ივანიშვილმა, ყველაფრის ხელს ჩაგდება უნდა. და ამ დამოკიდებულების გაჩენით რეალურად დაზიანდება საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, დაზიანდება მრევლი, იმიტომ რომ სუსი და სახელმწიფო მიიღებს გადაწყვეტილებას, ვინ აზიარონ და ვინ არ აზიარონ, ვინ დანიშნონ აკურთხონ სასულიერო პირად და ვინ არ აკურთხონ. საპატრიარქოში საკადრო პოლიტიკასაც ბიძინა ივანიშვილი გადაწყვეტს და ეს წარმოუდგენელი სიგიჟე და სისულელია, რომელიც მარტო ბიზნესის მოვიდა და თავში. ეს არ არის აი ამ კონტექსტში უკვე ერთ დღეში გახდა ძალიან არაპოპულარული დაპირება. კი, იმიტომ რომ კარგად არ ჰქონდათ შესწავლილი და ეგონათ, რომ ეს საკითხი არ გახმოვანდებოდა, იმიტომ რომ მათ ღიად ამ საკითხის შესახებ არ უსაუბრიათ. საპატრიარქომ თქვა, მაშინ როცა ჟურნალისტებმა დასვეს შეკითხვა, იყო შემთხვევები, როცა არც დაადასტურეს, არც უარყვეს, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა რამდენიმე ღირსეული სასულიერო პირი, რომელმაც დაადასტურა და თქვა, რომ მსგავს მოლაპარაკება მიდიოდა, მაგრამ საპატრიარქოს რეაქცია არის უარყოფითი და ნეგატიური. ისინი არაპირებენ დაექვემდებარონ ხელისუფლებებს. არც ამ ხელისუფლებას და არც მომდევნო ხელისუფლებას და ეს ასეც უნდა იყოს. სეკულარულ სახელმწიფოში შეუძლებელია ხელისუფლებას უნდოდეს, რომ ხელი აფათუროს სასულიერო საქმეებში და სასულიერო ინსტიტუტებში. მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის მოღრეცილ ტვინს მოუვიდა აზრად ეს ყველაფერი, რომ საპატრიარქოში სცადოს რაღაცა ძალაუფლების დამყარება და მისი გადასაწყვეტი იყოს და სუსის გადასაწყვეტი და ეს ხო კრებსებშიც კარგად ჩანს, ის რაც ჩვენ ნახეთ გამოქვეყნებული კრებსების სახით, სადაც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება დევნიდა, უთვალთვალებდა პირად ცხოვრებას, უკონტროლებდა სასულიერო პირებს, ამის გაკეთება უნდა ბიძინა ივანიშვილს, სრული კონტროლის აღება უნდა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არ უნდა არსებობდეს არც ერთი დამოუკიდებლობის კოეფიციენტის მქონე ინსტიტუცია. იქნება ეს რაღაც საზოგადოებრივი ჯგუფები, არასამთავრობო სექტორი, სასულიერო ინსტიტუტები თუ ასე შემდეგ. ეს უნდა ბიძინა ივანიშვილს და მე მიხარია უბრალოდ როგორც მოქალაქეს, მოქალაქეს და მართლმადიდებელ მოქალაქეს, რომ უარი უთხრა საპატრიარქომ და ნაცარში ჩაუვარდა ბიძინა ივანიშვილს კოუზი, რომელიც ჰქონდა სავსე იმისთვის, რომ რაღაცა ეს შხამი შეეთავაზებინა შემდეგ მოქალაქეებს და ეთქვა, რომ თურმე ეს არის ამ ქვეყანაში მთავარი პრობლემა, სახელმწიფო რელიგია რომ აქცევს თურმე მართლმადიდებლობას და ჯიბეში ჩაისვამს საპატრიარქოს. არა, ეს არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა არის ემიგრაცია, უმუშევრობა, პენსიების დაბალი მაჩვენებელი, მიგრანტები, რომლებიც ამ ქვეყანაში შემოდიან ოკუპანტი ქვეყნებიდან. ანუ ბევრი სხვა პრობლემაა, რომელზეც პასუხები არ არსებობს. ინვესტიციების არარსებობა, რუსეთზე ეკონომიკის, ქართული ეკონომიკის მიბმა. ხედავთ, რომ ყოველწლიურად ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე იზრდება და რა დროს შეიძლება ბოროტი შემოლაწუნებით დაუბრუნდეს ჩვენ ქვეყანას ეს ყველაფერი, რაც დააზიანებს თუ არ დაანგრევს ქართულ ეკონომიკას, ძალიან მძიმე დააზიანებს როგორც მინიმუმ. ეს ხო რაციონალური აზროვნების შედეგი უნდა იყოს, მაგრამ ბიძინა ივანიშვილს მხოლოდ ერთი რამ ანაღლებს, უნდა შეასრულოს ერთი დაკვეთა რუსული დავალებებისა და მეორე მხარეს მისი მიზანია, რომ მოიწყოს ისეთი სასათბურე პირობები, სადაც ხელისუფლების ცვლილება გახდება ძალიან რთული ან შეუძლებელთან მიახლოებული. რაც ეხება დანარჩენ დაპირებებს, მათ შორის ერთ-ერთი ეხება ყველას, ოპონენტს, რომელიც უნდა განადგურდეს მისი ხედვით. ჩვენს განადგურებას და დევნას. ხო, კოლექტიური ნაცმოძრაობა ხარ თქვენც მისი პერსპექტივიდან, ხომ? ეს ასე უნდა ხელისუფლებას, რომ ასე წარმოაჩინოს, შესაბამისად თქვენც ხართ სამიზნე ჯგუფში, მართალია, ხო, 2008 წლის ომის თემაში, როდესაც პირებს ყველა საქართველოს მხრიდან სხვათა შორის ამ ომთან დაკავშირებული პირების დასჯას, ხომ? როცა იგერიებდნენ ისინი რუსულ აგრესიას, ამ კონტექსტში თქვენ არ ხართ, მაგრამ რიგშიც გახართ ყოველ შემთხვევაში. შეიძლება ჩავთვალოთ საკუთარი თავის, იმიტომ რომ წარმოუდგენელია საკუთარი ქვეყანას, ხელისუფლებას კი არა, საკუთარ ქვეყანას ასამართლებდე იმის გამო, რომ საკუთარვე ტერიტორიაზე აწარმოებდა თავდაცვით ბრძოლას, ხო?
ან წარმოუდგენელია ამის გაკეთება, ამიტომ ჩვენ არ ვაპირებთ მსგავსი საკითხებიდან გვერდით გადგომას და თქმას, რომ იმე ჩვენ არ გვეხება, არა, ჩვენს ქვეყანას ეხება ის, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსულ პუტინისტურ მესიჯებს და გზავნილებს აჟღერებს და ამბობს, რომ თურმე საქართველოს ბრალეულობა უნდა მოვიკვლიოთ ჩვენ 2008 წლის აგვისტოს ომში. წარმოუდგენელია და ვინ იყო ხელისუფლებაში, მე ძალიან პატარა ვიყავი, ალბათ 15-14 წლის ვიქრებოდი 2008 წელს, ხო? მაგრამ წარმოუდგენელია ჩემთვის, რომ ამ რაც განხივლიდან გადგე, ესე თქვა, რომ ი არა უშავს, მე არ მეხება, არა, ეხება ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ სამშობლოს, ქვეყანას და ბიძინა ივანიშვილი მამაზე პასუხი უნდა აგოს იმ რაღაცა დაანონსებული გამოძიებების შესახებ, რომელიც დააზიანებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. როცა საუბარია 7 აგვისტოს უნდა აღინიშნებოდეს ომის დაწყების თარიღი თუ 8 აგვისტოს, ხო? საგარეო ველზე საქართველოს პოზიციონირების საკითხია. თორე თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას ცოდავდა, როცა 8 აგვისტოს აღნიშნავდა ომის წლისთავს, კი? და ამას ახსენებს ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ პრინციპის საკითხია, რომ ომის დაწყების თარიღი უნდა მოინიშნოს ის თარიღი, როცა შემოვიდა რუსული ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე და პირველი მსხვერპლი იყო. რეალურად პირველი მსხვერპლი, როცა იყო ოკუპანტი სახელმწიფო მხრიდან, ამას ობიექტურად უნდა შევხედოთ. მათ შორის ის შეცდომებიც უნდა ვთქვათ, რაც იქნა დაშვებული პოლიტიკურ თუ რაღაც სხვა მიმართულებით. ეხლა რასაც თქვენ ხსნით ხომ ეს ის საკითხები, რასაც საქართველოს მოქალაქისთვის, რიგით ქართველისთვის, ამ ქვეყნის მოქალაქე სხვა ეროვნულ წარმომადგენლებისთვისაც, რომლებსაც საქართველოს მოქალაქე უწერიათ პასპორტში, არ არის სასახსნელი. ეს არის ცხადია, დღეს არის 100 წლის თავი 1924 წლის აჯანყებიდან, ხომ? ეს ხომ ჩვენი ისტორია, ჩვენ ვიცით, ვისთან გვაქვს საქმე, ჩვენ ვიცით რა მოხდა 2008 წელს. როგორ ბედავს ერთი, როგორ რაიმედით ფიქრობს ივანიშვილი, აი თუნდაც 2008 წლის ისტორიის ამ მონაკვეთის გადაწერას რუსეთთან ურთიერთობაში, რაიმედით, ანუ ვიზია ეს გათვლილი? მხოლოდ პროპაგანდით ბიძინა ივანიშვილის ერთადერთი გადარჩენის გზა და ერთადერთი იმედი არის პროპაგანდა, ტყუილი, შანტაჟი, მუქარა და დიდი ფული, რომელზეც აღარ უნდა დახურდავდეს საქართველოს არცერთი მოქალაქე. ჩვენ ეს გვინახავს ძალიან სუბუქად გადაგორებული არჩევნები, სადაც მოქალაქეები მაინც არაფერი არ შეცვლა. ეს ნიჰილიზმიც, ხო, ივანიშვილის დაკვეთა იყო. ივანიშვილმა დაუკვეთა ის უიმედობა, რომელიც არის საზოგადოების რაღაც სეგმენტში გამეფებული. მეორე მხარეს ოპოზიცია დღეს უნდა ასხივებდეს და მე მგონია, რომ უკვე ასხივებს ერთი გამარჯვებას და მეორე კოალიციურად თანამშრომლობის შესაძლებლობას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ განსხვავდებით ერთმანეთისგან წარსული, შეიძლება სამომავლო ხედვებშიც კიდე ოდნავ, მაგრამ ჩვენ წარმოადგენთ შტაბის ხელმძღვანელი დავით გამყრელიძე, რომლის ერთ-ერთი პირველი განცხადებაც იყო ის, რომ ის აპირებს ყველა პროდასალურ პოლიტიკურ კოალიციასთან თუ პლატფორმასთან თანამშრომლობას წინასაარჩევნოდ მათ შორის, და ამ ყველაფრის მიზანი იქნება, რომ ერთმანეთი დავიცვათ მომდინარე ძალადობისგან, მოქალაქეები დავიცვათ პირველ რიგში და შემდეგ პოლიტიკური პლატფორმები. მოქმედებები ჩასატარებელი, იმიტომ რომ საზოგადოება მესმის. ეს მოქმედებები სიცოცხლე არ გამოვიდა, ეს ამას ჰქონდა ლოგიკა თავისი. მე კრიტიკოსი ვიყავი ერთიანის ის, მაგრამ ეს მოქმედებები ხორციელდება ამჟამად. ჩვენ ერთად საზოგადოებას ჭირდება ნახოს, რომ ყველა ერთად არის იმ ერთის წინააღმდეგ, რომელიც ასეც არის რეალურად. ჩვენ მორატორიუმს მოაწერეთ ხელი და ვთქვით, რომ მორჩით წარსულზე საუბარს, დღეს ამ ქვეყანას ჭირდება მომავალზე ორიენტირება. ვსაუბრებთ, როგორ დავიცვათ საარჩევნო უბნებზე ჩვენი მოქალაქეების მიერ მიცემული ხმები, გამოხატული საარჩევნო ნება. მხოლოდ ჩვენს პოლიტიკურ პლატფორმას ძლიერ საქართველოს 10000-ზე მეტი დამკვირვებელი ეყოლება საარჩევნო უბანზე. 10000-ზე მეტი საარჩევნო დამკვირვებელი ძალიან დიდი ძალისხმევაა, რომელსაც შეუძლია, რომ არჩევნების დაცვის ჩვენი წილ პასუხისგებლობა სრულყოფილად შეასრულოს. მათ შორის სხვა პოლიტიკურ პლატფორმებს ეყოლება წარმომადგენლობები, დამკვირვებლები, კომისიის წევრები, სალქო კომისიის წევრები და ეს ნიშნავს, რომ არჩევნების დაცვა არის შესაძლებელი. შიდა კონკურენციის თავსებადობა ამ საკითხთან როგორ არის? აი ეს ძალიან კარგად უნდა გაიგოს მოქალაქემ. საარჩევნო ხმების დაცვაში კონკურენცია არ არსებობს. იქ ქართული ოცნების ხმაც კი უნდა დაიცვა. არ არსებობს. თუ ჩვენ ხო უნდა შევთანხმდეთ, როგორი სახელმწიფოს აშენება გვინდა? თუ თანხმდებით, რომ ჩვენ გვინდა დემოკრატიული სახელმწიფოს აშენება, სადაც ხვალ და ზეგ აღარ მოხდება არც სუსის, არც მურუსიძის სასამართლოს გადაბარება, საარჩევნო პრინციპების დონეზე დემოკრატიის აშენება, მაშინ უნდა შევთანხმდეთ, რომ
თითოეული ხმა უნდა იყოს დაცული. ვისი ნომერიც არ უნდა ამოვიდეს გაფერადებული, არა შემოხაზული, არამედ გაფერადებული, ვისი ნომერიც არ უნდა ამოვიდეს. თითოეული ხმა უნდა დავიცვათ სწორი პრინციპების გათვალისწინებით. ამიტომ ჩვენ ამას ვაპირებთ, ქართული ოცნების ბიულეტენიც რომ ამოვიდეს, არავინ არაპირებს, რომ მის გაბათილებაზე იმუშაოს. არა, ეს არ იქნება ჩვენს მიზანში, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებულად დავიცავთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მხარდამჭერების მიერ გამოხატულ მხარდაჭერას, ხმას, ბიულეტენს და მათ შორის ჩვენი პარტნიორების ბიულეტენებსაც, სადაც არ იქნება რაიმე ტიპის მოდუნება იმისა, რომ თუნდაც გიორგი გახარიას გუნდს ეკუთვნის ეს ბიულეტენი ან ნაციონალურ მოძრაობას ან სხვას. ამიტომ არჩევნების დაცვა არ შესაძლებელი. ერთადერთი რაც ჩვენ გვჭირდება გამარჯვებისთვის არის მოქალაქეების ტოტალური აქტიურობა, იმიტომ რომ პასიურ რეჟიმში მყოფი მოქალაქეები პირდაპირი გასაღებია ბიძინა ივანიშვილისთვის, რომ მისი საკმაოდ მცირე რაოდენობის მობილიზება შეძლოს ზეწოლით საჯარო უწყებებზე, თავდასხმებით და თავდასხმაში გულისხმობ პოლიტიკურ თავდასხმებს, უმძიმეს თავდასხმებს. ეხლა მაგალითად რიგ მუნიციპალიტეტებში ათობით სკოლის დირექტორი გააძევეს სამსახურიდან, სამეურვეო საბჭოები წინააღმდეგობებს უწევენ, არ ამტკიცებენ ქართული ოცნების და განათლების სამინისტროს მიერ შემოთავაზებულ დირექტორობის კანდიდატებს. ეს წინააღმდეგობები სულ რამდენიმე დღეში გასკდება, დარწმუნებული ვარ, და ძალიან ცუდ ფორმებს მიიღებს. სკოლები ემზადებიან გაფიცვებისთვის, იმიტომ რომ წინა საარჩევნო ტერორი ქართული ოცნებისგან კიდევ უფრო ძლიერდება, მაგრამ ეს სასაცილო არც კი იმედიანად ჩანვარ, იმედიანად ჩავარო იმის გამო, რომ ნებისმიერი ძალადობა, რომელიც თუნდაც ოპოზიციური ლიდერების თუ სპიკერების თავზე დატრიალდა, ეს იყო მიღებული ძალიან მარტივად. და მე მახსოვს მაგალითად დიმა ჩიქოვანის, ლევან ხაბეიშვილის გაცინებული სახეები, როგორ ღიმილით შეხვდნენ საკუთარ თავზე ძალადობას, იმიტომ რომ მათ ესმით, რომ როგორ შეიძლება ძალადობის რაიმე ფორმამ გათქმევინოს უარი საკუთარი ქვეყნის გადარჩენაზე. და სხვათა შორის ეს სიტყვა გუშინ სალომე ზურაბიშვილმა ძალიან ბევრჯერ ახსენა საკუთარ გამოსვლაში: გადარჩენა და გადარჩევა. კავშირშია ერთმანეთთან პირდაპირ. გადარჩევა ამ ხელისუფლების არის ერთადერთი გამოსავალი ამ ქვეყნის გადარჩენის, და გუშინ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლაში დაახლოებით 5-6ჯერ იყო კონკრეტულად ეს სიტყვა ნახსენები, და რა თქმა უნდა არა შემთხვევით. ისიც იზიარებს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მას აქვს დაკისრებული, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფო ინსტიტუტის პრეზიდენტისა და მეორე მხრივ პროდასალური კურსის მხარდამჭერს. ამიტომ ეს კომბინაციაში, ეს ყველა სწორი სტრატეგიული გადაწყვეტილება მზაობა, იმიტომ რომ პოლიტიკური სპექტრიც გაზრდილია, ხო, ამჩნევთ ამ ყველაფერს. მოქალაქეების აქტიურობა ამ კომბინაციით, ბიძინა ივანიშვილი არის გარდაულად დამარცხებული. ამას მე უყურებ როგორც მოქალაქე და მათ შორის როგორც პოლიტიკოს, როგორც ადამიან, რომელიც ყოველდღიურად რეგიონებში დავდივარ და ვხვდები მოქალაქეებს. მათ შორის ჩვენი ლიდერები ახლა ამჟამად იმყოფებიან ბათუმში და ემზადებიან აჭარის ტურისტვის, ხვალდილიდან დაიწყება ბათუმიდან მოვლით ხელვაჩაურს, ქედას, შუახევს, ხულოს, ქობულეთს, და ეს არ ჩერდება ყოველდღიურად საქართველოს 60 მუნიციპალიტეტში. ჩვენ უკვე შტაბი გახსნილი გვაქვს და მოქალაქეებს მოუწოდებ, რომ თუ გაქვთ სურვილი წვლილი შეიტანოთ ხელისუფლების ცვლების პროცესში, თან დაეყრდნოთ ნამდვილ შუაველს, რეალურ ცვლილებას და რეალურ ალტერნატივას, შეგიძლიათ არჩევანი გააკეთოთ სწორედ ძლიერი საქართველოს პლატფორმას. მადლობა ირაკლი კუპრაძეს, ძლიერი საქართველოს ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.